მომდენო 24 საათი ფრანკლინი უნდა გახდეს ჰიტმენი, რისთვისაც მომიმზადა ჰელკეისთან ერთად, ჰელკეისის მანქანით და ჰელკეისის ჟაკეტით. სხვათაშორის ჰელკეისი $100 თამაშდება და ჩვენს პირველ დამკვეთთან თითქმის მივედით. დღეს ძალიან ბევრი მკვლელობების და ლაიკების უნიმცემს. ოკეი, აი ისიც. გამარჯობა. თქვენ მე დღეს დამიბარეთ, თუ იცით, რა ვიცი, გახსოვთ ალბათ ვინ ვარ. ოო, დიახ, ძალიან დიდი პატივია თქვენი გასა მე ჩემთვის კარიგნობაზე კეთყობაც უკვე ვინც ხართ, ანუ სერიული მკვლელია ხო? სერიული მკვლელის კარიგნობა ფრანკლინს ნამდვილად არ აქვს, მაგრამ კი სერიული მკვლელი ვარ. დიახ, მოკლედ ერთი ძალიან დიდი პრობლემის გადაჭრაში უნდა მომეხმაროთ რა. გვერდი თუ გაიხედოთ და ინახავთ ტურის მარშრუტკა, სადაც ერთი კაცი დგას. ტურის მარშრუტკა და ერთი კაცი გონი ხედავ. ტანია, ეს საშა ტიტოჟე, ეს წამ და ექსკურსია ნაჩილია დე მაუნტაინ $20. Да, да, очень хорошо, это не проблема. Ики, ვხედავ, მგონი ვიღაცებს ელაპარაკება. დია ხანუ, მან მე ტურის ადგილი წამართო, ანუ იქ ჩემი მარშრუტკით ვიდექი ადრე. ეს იყო ჩემი შემოსავლის წყარო და ხალხის ჩარევით მან მომაცილა იმ ადგილზე, ახლა ჩემი ყველა კლიენტი თვითონ მიითვისა, ამიტომ თუ მას მოკლავ გადაგიხდი $30,000. $30,000-ზე მარშრუტკის მძღოლის გაგორება? Easy. Okay, ბალანსი დაჯდა. ეს ალბათ ამის მარშრუტკა არის. და საიდან მოკლათ ეს კაცი? მოდი აქ უკან გავიდეთ და აქიდან სნაიპერით ნელა დაუმიზნოთ. ოპა! ვარ მოკვდა. გაგვექცა, გაგვექცა. ოპა, ეგ არის, გავაგორეთ ხო? საკონტროლოს ერთი. ეგ არის. გაგორებულია მეგობარო, თავისუფლად შეგიძლია შენს ადგილას მარშრუტკა დააყენო აწი დღეიდან. ძალიან დიდი მადლობა მეგობარო, ძალიან გახანებული ვარ. წარმატებებია, ბადა ბევრი ადამიანის მოკვლა და ბევრი ფული შონა. კაი ხარე ძმა, შენს ასევე ბევრი კლიენტი. ესეც ესე, შეუმჩნევლად გამოვედით. ძალიან კაი სნაიპერს რომ აყუჩი უკეთია, ხმას ვერავინ ვერასდროს ვერ იგებს. თქვენ დალაიქეთ, ვიდეო აუყონოთ ერთ 10000 ლაიქზე, თორე ჰიტმენის ეპიზოდები აღარ გამოვა და დააჭერეთ წითელ subscribe ღილაკს. ესე ჩვენი მომდენო კლიენტის ადგილმდებარეობა, რომელიც დოღის არენაზე გველოდება. ისე ფრანკლინსის ჰელკეისის ჟაკეტი ძალიან მოუხდა. ოპა, აი ისინიც. გამარჯობათ. დღეს მესაუბრე თქვენ ტელეფონზე, ანონიმური ადამიანი ვარ, თუ გახსოვთ. გამარჯობათ, გამარჯობათ. დიახ, როგორ არა მახსოვს თქვენ ხართ დაქირავებული კილერი, ხო? ხო, სწორად მახსოვს. დიახ, მაგრამ ამ პოლიციელს აქ რა უნდა? ჩემი ბიჭინო, გეშინია, ნო მეც დაკირავებული ვარ. ნოგეშინი ათის ჩემი დაცვა არის და არავის არ პრესარეთქოს მოკლედ. აჰ, არის საიდან დაგვიწყო რა. ყოველ დრო შემოჩინე რომ ჩემი დოღის არენასთან იკრიბება რამოდენიმე ბანდა მტრედებით. მტრედებით? რა ჯანდაბა უნდა? ბანდებს მტრედებით ამიხსენით, ანუ პირდაპირ მელაპარაკეთ. ანუ მოკლედ ეს არის ნარკორეალიზატორი მტრედების ბანდა, რომლებიც წკნიან მტრედებს და საწკნელად იყენებენ ჩემს არენას, ამიტომ მინდა რომ მომაცილოთ ისინი, იმიტომ რომ არ მინდა ნარკორეალიზატორი მტრედები ჩემს არენაზე დაფრინდავდნენ. აი ეს უკვე მესმის. ნარკორეალიზატორი მტრედები იწვრთნებიან ამ არენაზე? დიახ, დიახ, ცხენების საჯინიბოსკენ თუ გაიხედებით და ინახავთ ორ პიროვნებას, რომ ვიც ამ წუთასაც ტრედების შეკრებით არიან დაკავებული. ოკეი, ნახოთ. კი, მართლა ჩანს. ერთი ტიპი ტელეფონზე საუბრობს და მეორე მგონი სიგარეტს ეწევა. დიახ, დიახ, და მათ თუ მომაცილებთ, გადავიხდი $150,000 და ასევე შემოგთავაზებთ უნლიმიტო პაკეტს ჩვენს სასტუმროში. ეს უკვე მესმის. ორივეს მოვაცილებ $150,000-ში. ეხლავე გადაიხადეთ და 5 წუთში ეს ადამიანები აღარ დაგხვდებიან, რადგანაც არენაზე ვიყავი და იქ კამერები იყო დამონტაჟებული, ამიტომ მოდი თავი დავეზღვიოთ და აქეთ შემოვიდეთ. ოკეი, მოდი უკვიდან მოუაროთ. აქედან ვერ გადავხვდები? ახტი, ეგ არის ხوار გადავა ხვდით. აქედან ეხლა სახურავზე ავიდეთ. იმედი მოქვს ეხლა ესენი ვერ შეგომჩნევენ და ოპა. დიახ, მოს მივიღეთ ტრედების ახალი პარტია. უბრალოდ ძალიან დაღლილები ჩანან და ცოტა ხანი ვასვენებთ მათ. ეხლა და ცოტა ხანში დავიწყოთ უკვე მათ კაცებს და ნარკოტიკს გავუტანთ უკვე სხვა ფანდებთან. არა ბიჭო, ერთი ამ ტრედებს რაფერ ჩაეძინა გამაგებინა რა. რან დაღალაკი მარა ესენი დაფრინავენ აქეთ იქით რა. ოკეი, 1 2 3 არ გაგვექცენ. არ გაგვექცენ. სნაიპერის გამოყენება მიწევს მაინც
ერთი მოვკალით და მეორეც ავიყვანით. გონი ორები დაბრეტილია, ხო? საკონტროლოები მაინც. და იმედი მაქვს, აქ არავინ არ დარჩა. არა, всё თავისუფალია. რა ჯანდაბა? ხო არ გადავ ტიპებს მართლამდე მე მიყავდა. საღო ძმა იმენ, აი 1 2 3 4 5 6 7 8 მტრედი. საღო ძმა, ამათ ქონიათ ბიზნესი აქ. ტუმ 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 ტუმ. მოდი ბიჭო, მოდი. მალე. მოდიან შეჭება. გამოადგი ბიჭო ფეხი მალე. მოდი აკა. მალე, მალე, მალე. მიდი. ეს რა ჯანდაბა? ჩხუბობენ? კაუში, კაუში შენი. ყური ბიჭო, ყურზე რატომ მიგმინე შენი? გამიშვი. რა ჯანდაბა შეგვიმისენი თო? შეწყვეტე ჩხუბის სკინებისთვის თამაში. შემოდი HellCase-ზე გამოიყენე პრომო კოდი ამიკო და მიიღე ბონუსი საჩუქრად. და ხო, ეგრევე რაიმე кайფასიანი სკინი. უბრალოდ დააკლიკე ლინკს აღწერა. სანამ მომდენო დამკვეთან მივალთ, მინდა გითხრათ, რომ HellCase-ზე თამაშდება $100, რისი მოგება შეგიძლია ძალიან მარტივად. გადადეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გამოიყენეთ ჩემი პრომო კოდი ამიკო და დააჭირეთ giveaways. აქ უნდა შეასრულოთ დავალებები, მაგალითად გამოიწერეთ HellCase-ის YouTube არხი და მიიღებთ $100 მოგების შანს. ესე ჩვენი მომდენო დამკვეთი. ნაფხელია ვითომრა მის. აა გამარჯობათ. დღეს მესაუბროთ გონი თქვენ ხო? რაღაც პრობლემა გქონდათ და გულის გადაშლა გინდოდათ. გამარჯობათ, გამარჯობათ. სასხართ ამდე ხარ თელი დღე გელოდებით ჩემი ძმა და ბიზაყავს აყვანილი ზევით. და სად ზევით უკაცრავ თუ შეიძლება რომ სწორად ამიხსნათ ყველაფერი. ანუ მოკლედ ჩემი ძმა და მისი ბიზა უფრო სწორად აქ მუშაობდნენ და მაღაზიის მეპატრონეს ვალი ჰქონდათ. აა მათ ვერ შეძლეს ამვალეს დაბრუნება და მოსაკლავად ყავს ახლა აყვანილი ამ შენობის მეორე სართულზე და გთხოვთ გადაარჩინეთ ისინი და გადაგიხდით $1000. 1000 და აუ დაწამოსული ყავი. გეხოცებით რა, მეტი ფული არ მაქვს, გემუდარებით. აუ, ჯანდაბას გადამიხადეთ $1000 და შევასრულეთ დავალებას. ვაიმე, ძალიან დიდი მადლობა, გთხოვთ იჩქარე და სასალამეთები დაემბრუნეთ ისინი. ოკეი, ავიღოთ პისტალეტი. გამარჯობათ. გამარჯობა ქალბატონო, მეორე სართულზე საიდან ავიდე? რა გინდა ბიჭო, მეორე სართულზე გარა ეს საშინო არაფერი. რა მისყიდო თუ გინდა პირდაპირ მითხარი მე. ქალბატონო, მეორე სართულზე მინდა ასვლა და მგონი კარი აგერ არის, ხო? რა გითხარი მე შენ, იქ ასვლა არ შეიძლება. რა მისყიდო თუ გინდა იყიდე და დახვი აქედან. რა გავაკეთო? დავახვიო, ხო? ე, როგორ არის მის ამ ხალხს, ჩემი ერთი ნათქვამი? ოკეი, ნენელა გავიდეთ. ესეთა გუნდა იყოს ასასვლელი და იმედი მოქვს ძალიან ბევრი სროლა არ მომიწევს. ხილავს ფრანკლინ. ოპ, ჯერჯერობით არავინ არ ჩანს. და მოვედით. ჰოპ. ოკეი, გონი საიდანღაც ხმამეს მის და ფრთხილად აი ისინიც. გეხოცები რა არ მომკლა რა, გეხოცები რა რა და გიშავე, არ მაქვს ეს ფული საიდან მოგიდანო, მე თვითონ მომკლა რა, ფულს დაგიბრუნებ რა, ჭირს კაცო, კაცი არა ხარ? დიახ, დიახ, არ მომკლა რა და უფასოდ იმუშავებ დავალებას შევასრულებთ, რა ვიცი რაღაცას გავაკეთებთ, გეხოცებით რა, არ გაგწიროთ. ა ბიჭო, თქვენ რამდენჯერ მოგითმინოთ ახლა ესეთი ტყუილებია, სანამ არ დაგალეცავთ კაცი ზუბებში, მანამდე არ მოისვენებთ, ხო? დაგარტყით ახლა ეს ბიტა თავში. ფუშენი. ოპა, ცეცხლი გაგვიხსნა. ვახ შენი, საჯანდაბაში წავიდა. არ გაიქცე, არ გაიქცე. არა, ეს გაიქცე ჯანდაბას. ოპა, ოდი, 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 ოდი შენი. ოდი. ფუ შენი. დაიბრიდა, ხო? კი, ეგ არის საკონტროლოს ერთი თავში და всё. სად გაიქეცით? ბიჭო, მადლობა მაინც გადამიხადეთ. ხორი იმენა ვალის გამო კაცკალდატო. კაროჩე რა, $1000-ად რა გავაკეთეთ ვიტოქში რა. და მადლობაც არავინ არ მოგვიხარდა და გაიქცენ იქეთ. გაგიგიათ ესეთი რამე? ბატონო, შესრულებულია დავალება და ხო, გაიქცნენ თქვენი ნათესავები როიცოდეთ. ოხ მე მაგათი რა, მაგათი ნდობა ხო არ უნდა კონდეს ადამიანს, მაგრამ არა უშნავს თავარე მე ისინი გადავარჩინე და მადლობა მოკლე დიდი რა. ოკეი. ოფ, შენი ფამის ლამბორჯინი დაუნტრიეთ. ესე ჩვენი მომდენო დამკვეთი, რომელიც ძალიან დიდი ხანია გველოდება, იმიტომ რომ დაგვაგვიან და აქ მოსვლა. გამარჯობათ, მე ვარ ისა. მოიცაზე საუბრებით ხოლმე რა ხო ხდებით? დავიტანე ამათ საუბრით მართლა და წარდგენი. აა გამარჯობათ, გამარჯობათ, გიცანით. ვახ, რა მაგარი ლამბორჯინი ყავთ. ეს HellCase-ი რა არის უკაცრავად? რა ფრია $100 ვეკაჭირებული ვარ და ფული მჭირდება, თან ეს $100 არ მოწენდა. აა ნუ ეს HellCase-ი counter-ის case opening site-ია და $100-ს ათამაშებენ ახლა თან სინამდვილეში. ვაუ, რა მაგარია, ამას ეხლავე ვიზავ. ძალიან დიდი მადლობა და ის ხო მართლა რა მიდოდა. და რადო დაგიბარეთ?
მოკლედ, უკან გაიხედეთ და ერთ კაც დაინახავთ და ნახეთ. უკან გავიხედო და ერთი კაცი გონი ჩანს. ანუ კაცის ტრაკი ჩანს, თვითონ კაცი არა. დიახ, ხმისი მოკლა მინდა, იმიტომ რომ მოკლედ რა ვირივით მომუშავებს და ხელფასი არ გადამიხადა. რა თქვია უკვე მასთან მუშაობ, მის მიწას ვასუფთავებ, მის მიწას ვთოხმი და ის ფულს არ მიხდის, ამიტომ გადავწყვიტე რომ შემეგროვებინა ცალკე ფული და გამეგორებინა რათა შური მეძია. თან ძალიან დიდ შეურაცხყოფებს მაყენებს ხოლმე და ზუსტად ამიტომ მინდა მისი მოკლა, ამიტომ გადაგიხდით $5,000. $5,000 ფერმის მეპატრონის მოკლაში. გადამიხადე, მაგრამ ცოტა უფრო მეტი ღირს ჩემოსმაო ჰიტმენობა როიცოდე. აჰა, შენ მეგობარო, $5,000. იარაღით არ მოკლა, მინდა რომ დამით მოკლა და თან უთხრა რომ 500 კან არის ეს ყველაფერი. გამარჯობათ, უკაცრავად, დაკუნთული კაცი. დიახლის მეძმარ აგინდა ვეხედავ მუშაო. აა, მე მან გამომგზავნა ხუჩამ. მე ასე მითხრა რომ 8 თვია ხელფას არ უხდით მას და რა შეასახმე? აჰ, მაგ მაიმუნმა კაცმა ხო? არ მინდა და არ მოხდი მერე. დავიწირე და ვამუშაო. მე შენ აგინდა ბიჭო, ა მოხვედია და ლამპორჯინი და გონი არა ფულს მომთხო. არა, იქ არ მიგურისხმია, მე უბრალოდ ხუჩამ გამომიშვა რომ მომეკალი. რა უნდა გეკნა? რავი ძმა, მომეკალი. რა გაკეთე ფრანკლინ? თავის ქალაშვილზე გადაუხსნა. მომდენო დამკვეთმა დაგვიბარა სენასთან. რა ხდება აქ ახლა, ვინმე მღერისა უნდა გავასუხარო? ვაუ, აქეთ რა დღეში არიან? მაგრამ ჩვენი დამკვეთი არის ამ საპეფარეშო სუკა. აა, გამარჯობათ, მე ვარ დაქირავებული ის რა მოხდებით. აა, ვერ გიცანეთ უკაცრავად, უკეთესად რომ ამიხსნათ შეიძლება. ან ტელეფონზე მესაუბრე და ესე მითხარით რომ რაღაც პრობლემის დაჭრა გინდოდათ, ამიტომ ფსიქოლოგი ვარ, ხო ხვდებით ჭრი პრობლემებს? აა, მივხვდი, დიახ, ვიცი მე თქვენ როგორ ჭრით პრობლემებს. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით. აი, სცენაზე ალბათ დაინახავდით ვიღაცა რომ რაღაც საშინლად ცეკვავს, ხე, დაინახეთ რა. დიახ, ხედავ რა მოკლედ. რა შეასახმე? მოკლედ, რუსია და მის ადგილას მე უნდა მეცეკვა. მან ჩაწყობის გზით ამახია როლი, ამიტომ მინდა რომ ის გააგო, რომ თამაში გადავიხდი $70,000. ესეც ესე, $70,000 გავიჯიბეთ. ნენელა სნაიპერი დავუმიზნოთ და რას ცეკვავს ტიპი? ნუ ამ დაცვას რა გული აქვს, არ ვიცი. უკან კიდე ორი ადამიანი დგას, ალბათ ეს შეურიცხვლები რომელმაც ჩააწყეს საქმე. 1 2 და 3. ვაი მე შენი. ოპა, არ გაიცე. არ გაი, ვაი მე არა. აი გარი, გავაგორეთ და დარი დაცვა, დაცვა მოხსნათ. წადი თქვენი. ესეც ესე და ჟიურიც მოხსნათ. მეორეც. გონი გასწრებ. ვაი მე, გაიქეცი რა დროზე გაიქეცი, რანაირი მკვლელი ხარ რა, რამდენი სროლად აგჭირდა 1-2 კაცის მოსაკლავად. თუ ტყეალი გადავიხდი ხოლმე რა. მოდი ქალბატონო აქ, ამას რაღაც ისეთი პიური უჩანდა რომ ჩაგუშვებდა. არ მიყვარს საშრა დოკმაყოფილო კლიენტები.